იუსტიციის სახლის სერვისების მიღება დღეიდან მსჯავრდებულებისათვისაც საშჯელის მოხდის ადგილზე იქნება ხელმისაწვდომი პირველი ფილიალი მე-16 პენიტენციურ დაწესებულებაში იუსტიციის მინისტრმა გახსნა პენიტენციურ დაწესებულებაში იუსტიციის სახლის 50-ზე მეტი სერვისია ხელმისაწვდომი მათ შორის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტების აღება დაბადების რეგისტრაცია არასრულწლოვან შვილებთან დაკავშირებით საკითხებზე თანხმობის გაცემა და სხვა დღემდე პატიმრობაში მყოფ პირებს ან მესამე პირისთვის გაცემული მინდობილობის საფუძველზე შეეძლოთ სერვისის მიღება ან იუსტიციის თან წერილობითი კომუნიკაციით მე-16 პენიტენციურ დაწესებულებაში იუსტიციის სახლის ფილიალის გახსნას ესწრებოდნენ საქართველოს სახალხო დამცველი პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე იუსტიციის სახლის აგრეთვე სპეციალური პენიტენციური სამსახურის ხელმძღვანელი. Პენიტენციურ დაწესებულებაში იუსტიციის სახლის გახსნა არის საერთაშორისო მასშტაბის ინოვაცია მსჯავრდებულთა რესოციალიზაციაში. პატიმრებს დღეიდან უკვე იუსტიციის სახლში პენიტენციური დაწესებულების ტერიტორიაზე შეუძლიათ მიიღონ ყველა საჭირო სერვისი, რაც რა თქმა უნდა როგორც მათ ცხოვრებას, ასევე ახლობლებთან ურთიერთობასაც ბევრად უფრო მეტად გააუმჯობესებს. იუსტიციის სახლის მომსახურებით სარგებლობა შეეძლებათ ასევე ჩვენს თანამშრომლებს, რომლებიც იმყოფებიან სამსახურში. მისასალმებელია საზოგადოებრივ ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს პატიმრებისთვის უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას, მეტ საზოგადოებრივ სიკეთეზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი სწორი გზა, საიმისოთ რომ საზოგადოებაში ადგილის პოვნა, ადგილის შენარჩუნება, დამკვიდრება ეს იყოს რაც შეიძლება მეტად წახალისებული. მე თვითონ დავდივარ პენიტენციურ დაწესებულებში, მე თვითონ ხვდები პატიმრებს, მე თვითონ ვეცნობი არსებულ მდგომარეობას და ძალიან ბევრ პატიმარს ჩემთვის სწორედ ამ პრობლემით მოუმართავს, რომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო დროულად პირადობის მოწმობის აღება, თქვათ მინდობილობის გაცემა, იქ შვილებისთვის რაღაც დამატებითი დოკუმენტების მოგვარება და ასე შემდეგ.